განვაგრძოთ ჩვენს ლექციებს თანამედროვე აზროვნების შესავალში. თანამედროვე აზროვნება არის ძალიან ფართო ცნება და იგი მოიცავს ძალიან ბევრ დარგს. მე ვფიქრობ, თქვენ ალბათ მოისმინეთ უკვე დაწყებული პლატონიდან, შემდეგ მაკიაველი, შემდეგ გობსი, ლოკი. ეს აზროვნება ეხებოდა კონკრეტულად საზოგადოებრივ ცნებებს, თუ როგორ არის მოწყობილი სახელმწიფო, საიდან მოდის წყარო ხელისუფლებისა. ეს ახალი აზროვნება შეიძლება არ იწყება პლატონიდან, მაგრამ შემდეგ თანდათან გროვდება ძალიან ბევრი მასალა დაკვირვებისა და გამოცდილების შედეგად და ბოლოს ჩვენ დავინახეთ, რომ ჰობსის აზროვნებაში ჩამოყალიბდა ის სახე სახელმწიფოსი, რომელსაც დღეს აშენებს ბევრი სახელმწიფო და ბევრგან ეს განხორციელებულია. ანუ ლაპარაკია სუვერენის, ანუ მე არ შეიძლება მაინდამაინც ვიფიქროთ, რომ ის ერთი სუვერენია, რაც ესე მთელი სახელმწიფო აპარატის ძალაუფლება როგორ არ აწყაროდან იღებს. იღებს ხალხიდან, ხო? ასე გასაგებ, ჩვენ ახლა იმ ეპოქაში ვართ. შემდეგ იყო ლაპარაკი ნიცშეზე, რომელიც ასევე ახალი აზროვნება, თქვენ მოისმინეთ ეს უკვე, თავისებური აზროვნებაა, ცხადია. მე არ ვიტყვირო, ეს ნახტომია გერმანული კლასიკური ფილოსოფიიდანაც სხვა მიმართულებით მიდის ის, არა ისეთი ფილოსოფია, როგორც ნიცშესთან ვკითხულობ ჩვენ, ასეთი რამ არ იყო დადასტურებული, მას ეწოდება ახლა რა სიცოცხლის ფილოსოფია და შენ ძალიან ბევრი პრობლემა ისეთი, რომელიც ევროპას აწუხებდა მაშინ. და შეიძლება ბევრი ვერ ამჩნევდა ამას. მიუხედავად იმისა, რომ მეცნიერებები ძალიან დიდი აღმავლობა იყო, ბუმი იყო, შეიძლება ითქვას, ამ პოზიტიური მეცნიერების განსაკუთრებით იქ ყველა სფეროში თითქმის. საბუნებისმეტყველო სფეროდან დაწყებული, ჩვენ ვიცით, რომ დარვინმა შეიძლება ითქვას, მოახდინა გადატრიალება არამხოლოდ მეცნიერებაში, არამედ ადამიანის ცნობიერებაში. და დღესაც კი ბევრი არამხოლოდ მეცნიერი, არამედ ჩვეულებრივი ადამიანი, რომელიც არ არის ჩახერდული ამ საბუნებისმეტყველო ცნებებში და ამ გამოცდილებაში, სამეცნიერო გამოცდილებაში, ბევრი ფიქრობს, რომ ის, რაც თქვა დარვინმა, სწორია. ანუ რა, ადამიანი გაჩნდა მასზე უფრო დაბალი არსებისაგან ევოლუციის გზით. მე შეიძლება დღეს ბევრი მეცნიერი მას არ იზიარებდეს, მაგრამ ეს თავის დროზე იყო ახალი აზროვნება. შემდეგ ფიზიკა, ქიმია განვითარდა, მიუხედავად ამისა, ნიცშეს შემოქმედებაში არის ნიჰილიზმი შემჩნეული, ანუ ნიჰილიზმი, რაც ნიშნავს, რომ უნდა გადაფასდეს ის ღირებულები, რომელიც იყო. დააგროვდა უამრავი რაღაც მე-19 საუკუნეში და შემდეგ ჩვენ ვატყობთ, რომ ნიცშეს გული გაუკდა ყველაფერზე. განსაკუთრებით რელიგიაზე. ყველაფერი მოწმობდა იმას თითქოს, რომ ნიცშე უნდა გახოლო და მამამისის გზას ან ოჯახის გზას უნდა ყოფილიყო პასტორი. მაგრამ აღმოჩნდა, რომ იგი გახდა ქრისტიანობის მოწინააღმდეგე. თუმცა ქრისტიანობის გარეშე ნიცშეს წარმოდგენა ძალიან ძნელია. აი ეს წყლულები, რომელიც ახასიათებდა მე-19 საუკუნეს, ნიცშეზე გადატყდა. და ნიცშე ბოლოს დაავადმყოფდა და ბოლო 10 წელიწადი იგიც თითქმის ცნობიერებაზე არ იყო. თქვენ იცით ეს, მოისმინეთ ძალიან კარგი. შემდეგ რა, ილია ჭავჭავაძეზე იყო ლაპარაკი, ასევე ეს არის თუ მსოფლიო მასშტაბით ეს არ არის ახალი აზროვნება, ყოველ შემთხვევაში საქართველოს მასშტაბით ახალია, ცხადია. და თუ გადავავლებ თვალს მაშინდელ ჟურნალ გაზეთის პუბლიცისტიკას, დავინახავთ, რომ ასეთი ტიპის აზროვნება, ასეთი წერა მანერისა მაშინ იშვიათი იყო და შეიძლება არც იყო. ეს კრიტიკული მიდგომა. მე-19 საუკუნეში ხდება ეს ამბავი. ილია ჭავჭავაძე ეკუთვნის მე-19 საუკუნეს, მაგრამ როგორც ნიცშე ამბობდა, რომ მე კი მე-19 საუკუნეში დავიბადე და გარდაიცვალა, იგი როდის 900 წელს, ის ამბობდა, რომ ჩემი სახელი 40 წლის შემდეგ იქნება ცნობილი. უბრალოდ ხო, 40 წლის შემდეგ, 4 წლის შემდეგ იგი ცნობილი გახდა და მთელი სოფლიო მოიარა მან და ასევე ჭავჭავაძეს ვიტყვით, რომ მან თავისი მოღვაწეობა დაასრულა, შეიძლება ითქვას მე-19 საუკუნეში, მაგრამ თავისი ახალი აზროვნებით დღეს ჩვენ დღევანდელ ეპოქას ეხმაურება. მაგრამ იმას არ ნიშნავს, რომ რასაც ის ლაპარაკობდა სიტყვას ითვითებს განმეორებული. თავარია ლაპარაკი აქ პრინციპზე, ახალი აზროვნების პრინციპზე. ეს არის კრიტიკული აზროვნება. ეხლა თქვენი კალენდარული ლექცია უნდა ყოფილიყო ჯონ დიუის შესახებ, რომელიც გვაძლევს ჩვენ მონაცემებს პედაგოგიური აზროვნების შესახებ, რა არის პედაგოგიური აზროვნება, ანუ ახალი აზროვნება პედაგოგიკაში.
ერთი რამ იყო კიდე მე-18 საუკუნეში იყო რუსო ფენიცი და მთელი ის ხრესტომატია შეიძლება სხვა რამეც ყოფილიყო ხრესტომატიაში არა ამ წიგში მხოლოდ ხოლოდ ასახვა პედაგოგიურმა მისმა ნააზრევმა იცით არა ეს წაიკითხეთ ძალიან დიდი წიგნია ну сильно накветия თქვენთან მოდეთ. ეხლა უკვე დიუი ეკუთვნის ამერიკის საზოგადოებას და იქ ამერიკული ცხოვრების წესია ლაპარაკი ამერიკულ პედაგოგიკაზე რომელიც მასში განფებული იყო, ისიც კრიტიკულად მიუდგა მას და დღეს ასე თუ ისე მაინც დიუის იდეები იმარჯვებს იქ. ამ სკოლა როგორ სოციუმის სკოლაში არ არის ერთი ადამიანი, არის როგორ თქვენ ახართ, რომელიც ერთმანეთთან ურთიერთობთ და ამ საერთო ურთიერთობები და გამოცდილები თქვენ ერთდით ერთმანეთს, არა? ასე არ არის? აი ეს გასაგებია დიუი გამოცდილებაზე ამყარებს ეს იმედებს. მე რაღაც ავიდავანებოთ. მე ხლა არის ნახტომი, რა თქმა უნდა, დიუის პედაგოგიური აზროვნებიდან ბრონისლავ მალინოვსკიმდე, რომელიც არც პედაგოგი იყო, არც ბუნებისმეტყველი არ ყოფილა. მე იყო იმ დარგის წარმომადგენელი, რომელიც თქვენთვის შეიძლება უცნობი იყოს, მაგრამ ორიოდე სიტყვით ამასაც გავარჩევ თუ რა და ცოდნის წარმომადგენელი იყო იგი. წარმოშობით იყო პოლონელი, შემდეგ ინგლისში გადავიდა, ინგლისიდან ამერიკაში და ეთნოგრაფიაში, ეთნოლოგიაში და კულტურულ ანთროპოლოგიაში შექმნა მთელი ეპოქა. აი როგორ გვინდა ჩვენი დაუკავშიროთ ახალი აზროვნება ბრონისლავსკის მოღვაწეობას. ბრონისლავ მალინოვსკი ჯერ ეუფლებოდა კრაკოვში, სადაც დაიბადა ფიზიკას, ქიმიას, შემდეგ გადავიდა ინგლისში, იქ დაიწყო სწავლა ლონდონის ეკონომიკურ ინსტიტუტში, რომელიც დღესაც არსებობს სხვა შორის. რა თქმა უნდა, სხვა პრინციპებზე აგებული ეს, მაგრამ იქ ისა. შემდეგ გაეცნო ჯეიმს ფრეზერის, რომელიც იყო ეთნოგრაფი ცნობილი, და იმავე ეპოქაში შექმნა იმის ნაწერებს და დაინტერესდა ეთნოლოგიით, ეთნოგრაფიით და დაწერა ფუძემდებლური წიგნები ამაში. მაშინ მე ჩვენი ამოცანა გავარკვიოთ რაში მდგომარეობს ახალი აზროვნება მალინოვსკის მოღვაწეობასთან მიმართებაში. მაგრამ მანამდე ვთქვა თუ რა დარგს ეკუთვნის იგი. ის არ არის არც ეკონომისტი, არ არის არც ფილოსოფოსი, როგორც ნიცშე. ან ისეთი საზოგადო მოღვაწე როგორც ილია ჭავჭავაძე იყო, არც პლატონი არ არის ცხადია. იგი არის ერთი ვიწრო, მაგრამ შემდეგში დავინახავთ რომ ეს ვიწრო მეცნიერება ძალიან ფართე განზომილებებს იძენს. ეს არის სამი სახელი შეგვიძლია მოიხსენიოთ ეს მეცნიერება, რომელსაც მალინოვსკი მიუძღვნა თავის სიცოცხლე, დაიწყო ფიზიკიდან, ქიმიიდან და შემდეგ ფიზიკა და ქიმია ისი ზუსტი მეცნიერებებია, სულ სხვა პრინციპებზე აგებული. ეს კანონებს ადგენს, იმ კანონებს, რომელიც ადამიანს არ შეუქმნია, მაგრამ მალინოვსკიმ განიზრახა მიზნად შეისწავლოს, თუმცა მანამდე არსებობდა ცხადია, ეთნოსების, ანუ ხალხების ცხოვრება, მისი ზნეჩვეულებები, მისი რიტუალები, რელიგია, მენტალიტეტი, ყველაფერი. აი ეს არის ძალიან ფართო მეცნიერება. ერთი სახელი მისი არის ეთნოგრაფია. ყველაზე უფრო ძველი სახელი და ყველაზე უფრო ძველი შეიძლება ითქვას დარგი მეცნიერებისა. ვინმე მალინოვსკიც ამბობს და ცნობილია, რომ ჰეროდოტე არამარტო ისტორიის мама იყო, არამედ შეიძლება ჩავთვალოთ, რომ ის იყო ეთნოგრაფიის мама, რადგანაც გარკვეული აზრით მე მაინც მეეჭება, რატომ არის უფრო მეტად ისტორიის мама ვიდრე ეთნოგრაფიისა, ამიტომ ისტორია ძალიან ნაკლებია მის ხუთ წიგში, რომელიც მან დაგვიტოვა. აქ არის განსაკუთრებით გამახვილებული ყურადღება სხვადასხვა ხალხების ზნეჩვეულების აღწერაზე. მათი მითებია, მათი რიტუალებია, მათი რელიგიის მდგომარეობა, რას ფიქრობენ ისინი, რა შექმნეს თავიანთ თავზე, თუ როგორ ფიქრობენ ვინ არიან ისინი, როგორ უყურებენ სხვა ხალხებს და ასე შემდეგ. ეს არის ნამდვილი ეთნოგრაფია. ეთნოს არის ბერძნული სიტყვა, ნიშნავს ხალხს. ერთ ენაზე, ერთი რელიგიის მიმდევარ ხალხს, ერთი ზნეჩვეულების მქონე ადამიანების ჯგუფს. ლოგოგრაფია არის აღწერა. ანუ ეთნოგრაფია არის ემპირიული მეცნიერება, რომელიც დაკავებულია ხალხების ზნეჩვეულებების აღწერით. კი, რა თქმა უნდა, სხვა რამ ეს არის აქ. იმიტომ რომ აქ მარტო ზნეჩვეულებს, რომლებიც გარედან ჩანს, მარტო ამას არ აღწევს, არამედ ის ცდილობს, რომ შევიდეს ადამიანის ცნობიერებაში და მისი სულიერი სახეც, ვთქვათ, რამენაირად გამოიკვლიოს. ეს არის ეთნოგრაფია.